მოგესალმებით, დღეს ქუჩაბათია და რადიო სამხრეთის კარჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვიჩევს. მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე გახლავართ. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის დღევანდელ თემას, შეეხება კისტას. ზოგადად, რა არის კისტა, რა სირთულებით შეიძლება გამოვლინდეს ის, რა ორგანოებში ვლინდება და როგორ უნდა მივაქციოთ ყურადღებამ, რომ სირთული არ გამოიწვიოს ამ დაავადებამ. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენს დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ ექიმი მამოლოგი მაკა სახელაშვილი. მადლობას გიხდით, ქალბატონო მაკა, სტუდიაში მომწანებისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში, ქალბატონო მაკა, რომ განმარტოთ, რა არის კისტა? კისტა არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნი, ეს არის სითხოვანი ჩანართი. აი, რა სიმპტომები აქვს, როგორ ვლინდება ეს და ზოგადად რა ორგანოებში არის? უფრო მეტად ვიცით, გავრცელებულია საძევე ჯირკვლებში და ზოგადად სად შეიძლება რომ გამოვლინდეს და რა სიმპტომებით ვლინდება, როგორ მივხვდეთ, რომ თქვათ, ჩვენ ამ პრობლემას გვაწუხებს? საძევე ჯირკვალში შესაძლებელია იყოს ეს სითხოვანი ჩანართი, მცირე ზომის კისტები, ან კისტების ჯგუფი, ან შეიძლება იყოს დიდი ზომის კისტებიც. მაგას შესაძლოა ჰქონდეს კლინიკური გამოვლინება, ან შესაძლოა არ ჰქონდეს. ზოგადად საძევე ჯირკვალი შედგება ფიბროზისაგან, ცხიმოვანი ქსოვილისაგან, თვითონ არის აგებული ისე, რომ სეგმენტური აგებულება აქვს, ფუნქციაც ისეთი აქვს, რომ რძე, ანუ დრილმა ეს რძეზე უნდა მიეწოდოს ბავშვს და ამიტომაც ზოგ შემთხვევაში ხდება სადინარების დახშობა ფიბროზული ქსოვილი და ამ ფიბროზული ქსოვილის დახშობის მეშვეობით შეიძლება მოხდეს სადინარის კისტოზური გაგანიერება. ან შეიძლება მოხდეს კისტების ჩამოყალიბება ჰორმონალურ ფონზე, ან შეიძლება სხვა ქრონიკული დაავადებების ფონზე. უმეტეს შემთხვევაში ქალებს აქვთ ეს კისტოზური ჩანართები და არ აწუხებთ და თუ შემთხვევით არ მოხდნენ მამოლოგთან. თუ კისტა ზომებში მატულობს, იზრდება, შესაძლოა ჰქონდეთ დისკომფორტი და ტკივილი და მაგ შემთხვევაში მიმართავენ უკვე მამოლოგს. როგორც ასეთი გარედან არ ჩანს, შესაძლოა დადგინდეს იმ შემთხვევაში, გამოჩნდება თუ არის დიდი ზომის კისტა და ანუ მოხდება სწრაფი ზრდა სითხოვანი ჩანართის და უკვე გარედანაც ჩანს, ეს უფრო იშვიათ შემთხვევაში. Ну, შესაბამისად, თუ ტკივილით, საძევე ჯირკვლების ტკივილით მოხდება ქალბატონი მამოლოგთან და დაუდგინდა ანუ კისტები ორივე მხარეს, მაგ შემთხვევაში უფრო ეხოსკოპიური კვლევით უფრო კარგად ჩანს და კარგად გინდა. ხომ ორსულობის შემდეგ ანუ მეძუძურდედებს ემართებათ? აი, რამდენად არის ეს ლოგიკური, რომ აი კისტური წარმონაქმნები მეძუძურდება? ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, ორგანიზმია დამოკიდებული. ასაკობრივი ზღვარი როგორ განსაზღვრა, უფრო რა ასაკის კატეგორიაში შეიძლება აღმოჩნდეს? ყველა ასაკში შეიძლება აღმოჩნდეს, მაგრამ რატომღაც მიღებულია, რომ უფრო 35 წლიდან ზემოთ, როცა უკვე ჰორმონალური ცვლის პრობლემაა. აი, როგორ შეიძლება, რომ თქვა, დავიცვათ თავი, გაუფრთხილდეთ ჩვენ თავს, ავარიდოთ თავი, რომ ჩვენი მხრიდან თუ რამე შეიძლება გავაკეთოთ, რომ კისტური წარმონაქმნები საძევე ჯირკვალში არ აღმოჩნდეს ამ შემთხვევაში? სპეციალურად რომ თქვა, რომ რაღაცა გააკეთო და მე კისტისგან თავს დაიცავ, ესეთი რამე არა, მაგრამ რა თქმა უნდა, ხო, ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ნორმალური საკვები, მამოლოგთან დროული კონსულტაცია წელიწადში ერთხელ, მე ვფიქრობ, რომ ყველა ქალმა უნდა გაიაროს განურჩევლად მისი ასაკობრივი ზღვრისა, უნდა გაიაროს მამოლოგთან კონსულტაცია. თვითონ კისტა კი არის ეს კეთილთვისებიანი წარმონაქმნი, მაგრამ შესაძლებელია თუ კისტების ჯგუფია, იმის უკან არ იმალებოდეს რამე ავთვისებიანი წარმონაქმნი, ანუ არ ხვდებოდეს თვალთახე დვის არეში და ამიტომაც ვფიქრობ წელიწადში ერთხელ მამოლოგის კონსულტაცია ყველა ქალბატონს, ვინც განსაკუთრებით ვინც გათხოვილია და უკვე შვილები ყავს, სასურველი იქნებოდა. თვითონ თავს არიდება კისტოზური დაავადებისგან, შეიძლება ვერ ავირიდოთ თავი, მაგრამ უნდა ვაკონტროლოთ, ანუ არ მოხდეს მათი გაზრდა. არ მოხდეს, თუ მოხდება ზომაში მატება, შესაძლებელია მისი მკურნალობაც უკვე. და თუ არის ახლა პატარა ზომი, ზოგ შემთხვევაში და არ იწვევს დისკომფორტს, ზოგ შემთხვევაში მკურნალობას არ ვუნიშნავ. აი, რამდენად ხშირი არის თქვენთან მომართვიანობა პაციენტების, ჩვენი რეგიონის მაგალითზე რო ავიღოთ, თქვათ, თუ გახშირდა ამ ბოლო პერიოდში, ან ზოგადად რო თუნდაც ერთი წლის მანძილზე რო ავიღოთ, რამდენად მოგმართავენ თუნდაც თავისი ნებით და არა ექიმის დანიშნულებით, თავისი ინიციატივით თუ გამოთქვავენ კონტროლის თვალსაზრისით პაციენტები თქვენთან რომ მოვიდნენ ვიზიტზე?
ფიბროზო კისტოსური მასტოპათია საკმაოდ გახშირებული და ხშირი პათოლოგიაა და მომართვიანობაც მამის გამო ხშირია, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თავისუფლი უმეტეს შემთხვევაში დისკომფორტს იწვევს და ტკივილს იწვევს და საკმარისია ტკივილმა წამოიწიოს წინ უკვე მომართავენ. რო ვთქვა, რომ თვითონ რომც არ გქონდეთ ტკივილი და დისკომფორტი, ისეც სასურველია, რა თქმა უნდა. ანუ რა შემთხვევაში უნდა მოგმართონ თქვა, რომ დაგვიანებული არ იყოს, თქვა მკურნალობა ამას კისტასთან დაკავშირებით, ანუ სანამ თქვა ექიმთან მივლენ, მანამდე თუ შეიძლება რომ თვითონ გადაწყვიტონ, რა მაგალითად აი რისი შემჩნევა შეიძლება, რომ გახდეს საჭირო ჩათვალონ, რომ მოვიდნენ მამოლოგთან კონსულტაციაზე. მნიშვნელოვანი ისე არის, რომ ანუ ფიბროზულ კისტოსური მასტოპათიის ყველაზე ისეთი რაც არ უნდა მოხდეს, ხო, მომართვიანობა დაგვიანებული არასოდეს არ არის. მნიშვნელოვანია ის, რომ ამ მასტოპათიის უკან არ იმალებოდეს ავთვისებიანი სიმსივნე. ჩვენი პირველი რიგში ჩვენი ამოცანა ის არის, რომ ადრეულ სტადიაზე მოხდეს ავთვისებიანი პროცესის გამოვლენა და დროული მკურნალობა. ეგ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია და თუ არ არის და არ გამოვლინდება და გამოირიცხება, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია. ვიცით უკვე, რომ იქ არის ეს კეთილთვისებიანი პროცესი და უბრალოდ ვაკონტროლებთ ამ კეთილთვისებიან პროცესს უკვე 3-თვეში, 6-თვეში ან წელიწადში ერთხელ. იმის და მიხედვით რა სახის არის, როგორია ზომები, როგორია, თუ რა თქმა უნდა დიდი ზომის კისტა მაშინ მიმართავთ უკვე. ოპერაციას უფრო არა, დავცვლით ამ იცლება და უკვე შვებას აწყობს. ანუ მკურნალობას ექვემდებარება და საჭირო არ საჭიროებს ხოლმე? ხშირ შემთხვევაში ოპერაციას არ საჭიროებს? არა, ხშირ შემთხვევაში კი არა და თუ არ არის დიდი ზომის, თუ არ არის დიდი ზომის, მაგ შემთხვევაში ასე რადიკალურად არ ვერევით და მხოლოდ მედიკამენტოზურად. და თუ არის ძალიან მცირე ზომის, ხო, და უნიშნულო შესაძლოა და არ იწვევს დისკომფორტს, მედიკამენტოზურ მკურნალობასაც არ უნიშნავ, რომ ზედმეტად უბრალოდ მყავს კონტროლს. რამდენად საფრთხეს წარმოადგენს ოპერაცია? რამდენად საშიში არის ამ ოპერაციის გაკეთება? არა, არის საშიში არანაირად. რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს უყურადღებობა, ვთქვათ, თუ თავიდანვე არ მივაქცევთ უყურადღებას? ჩვენ კი ვისაუბრეთ, მაგრამ აი მაქსიმუმ რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს და რა შეიძლება გადაიქცეს, ასე ვთქვათ, კისტა, რომელიც პატარა წარმონაქმნი არის ჩვენს სამძევე ჯირკვალში? კისტოზური პროცესი, გავთვისებიანობა არ არის დადგენილი. ანუ როგორც თქვი და აღნიშნე, ფიბროზულ კისტოზური მასტოპათია არ გადადის ავთვისებიან სიმსივნეში, მაგრამ ფიბროზულ კისტოზური მასტოპათიის უკან შეიძლება იმალებოდეს სხვა ავთვისებიანი პროცესი. აი ეს ნამდვილად საშიშია. ამიტომაც ასაკობრივად, რა თქმა უნდა, თუ ვთქვათ 25-დან 40 წლამდე სასურველია მამოლოგის კონსულტაცია და ეხოსკოპიური კვლევა, 40 წლიდან 70 წლამდე უკვე გვაქვს მამოგრაფიული კვლევა, რომელიც სკრინინგის ფარგლებში ტარდება და ჩვენს ქალაქში გვაქვს მაგის ფუფუნება კი არა და რეგიონში გვაქვს მაგისი ფუფუნება და ვფიქრობ, რომ ყველა ქალბატონმა უნდა ისარგებლოს მაგ ასაკობრივ ზღვარზე, ვინც არის 40-დან 70 წლამდე ამ კვლევით, რათა გამოირიცხოს თუნდაც იგივე ქრონიკული დაავადებები და ან ადრეულ სტადიაზე მოხდეს ავთვისებიანი სიმსივნის დადგენა და დროული მკურნალობა, იმიტომ რომ კიბო განაჩენი არ არის. თავისთავად არც მასტოპათია არ არის საშიში დაავადება, უბრალოდ სჭირდება კონტროლი და პერიოდულად კონტროლი და მამოლოგთან კონსულტაცია. მადლობა ქალბატონო მაგას, საკმაოდ საინტერესო შევები მოგვაწოდეთ და ასე თქო დაგვიხსენით კისტის შესახებ. საბოლოოდ კიდევ ერთხელ ჩვენს სმენელს რომ შეუჯამოთ, აი რა რჩევებს მიცემდით, ბოლო კითხვა არის ეს ჩვენი, რა უნდა ვიცოდეთ კისტის შესახებ და როგორ თქვა რჩევებს მიცოდით, რა უნდა გავითვალისწინოთ? უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ის რეკომენდაცია, რაც ეხან გავაჟღერე, რომ ასაკობრივად თუ არის პატარა ასაკის, აუცილებლად საჭიროა წელიწადში ერთხელ მამოლოგის კონსულტაცია და ეხოსკოპიური კვლევა და 40 წლიდან 70 წლამდე უკვე მამოგრაფიული კვლევა, რომელიც ტარდება ახალციხეში, ვიტამინში, იცით, კლინიკა ვიტამინში და საუკეთესო აპარატით.
და გათვალისწინება ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, იმიტომ ახლა ზოგად რეკომენდაციებს არ ვიძლევი, იმიტომ რომ მამოლოგის კონსულტაციის მიხედვით უკვე ინდივიდუალურია ის რჩევები, რომელიც შემდგომ ამ ფიბროზლოკისტოზური მასტოპათიის შემდეგ უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა. ამიტომ ჯობია რომ ინდივიდუალურად ყველასთან, იმიტომ რომ ფიბროზლოკისტოზური მასტოპათიის მიზეზები, როგორც თქვი, შეიძლება იყოს ბევრი, შეიძლება იყოს ჰორმონალური, ან შეიძლება იყოს გამოწვეული რაღაცა ქრონიკული ანთები და საჭირო გახდეს თქვა ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა, გინეკოლოგის კონსულტაცია, ამის გათვალისწინება აუცილებლად, გენეტიკის გათვალისწინება, ყველა ამას ამის მიდგომა ხდება ინდივიდუალურად და შემდგომ ინდივიდუალურად ჩამოყალიბება იმ მკურნალობაზე, თუ მკურნალობა არ არის დაკვირვებაზე და შემდგომ მართვა. და დამინჯერეთ, როცა წელიწადში ერთხელ მიხვალთ მამოლოგთან და აკონტროლებთ თქვენ ჯანმრთელობას, აუცილებლად გამოირიცხება ყველაფერი ცუდი, ან ყოველ შემთხვევაში მოხდება დროული მკურნალობა და დაცული ვიქნებით მომავალში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა ექიმი მამოლოგი მაკა სახელაშვილი. ჩვენ საუბრობდით კისტაზე და მის წარმოქმნილ პრობლემებზე ადამიანის ორგანიზმში. მადლობას უხდით ჩემს მენელს და მაყურებელს და მე კი მომდენო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.